ახალ-დახალი სათამაშოები დაემატა გოლიათ პირამიდას. ახლა გავხსნათ და გავიგოთ შიგნით როგორი სათამაშოებია მოდის. ძალიან მაგრებია როგორც გავიგე. სანამ გავხსნი, მანამდე გამოგვიწერეთ. ახლა კი დავიწყოთ. პირველი. ვაიმე! პიანინო ამოვიდა! როგორი ვარდისფერია! შეხედეთ როგორი პატარა და საყვარელი პიანინო ამოვიდა. მეორე! ვაიმე რა საყვარელი ბავშვი ამოვიდა! ვაიმე რა კაი თმები აქვს! ესეთი პატარა ბავშვი ამოვიდა. უსაყვარლესია. მესამე! ვაიმე როგორ თევზი ახატია! ვაიმე! თევზი ახატია ხალხო! მე თევზები ძალიან მიყვარს. ესეთი გასახსნელი სავარცხელი ამოვიდა. თან ესეთი პატარა სავარცხლებიც მიყვარს, ესე გადაივარცხნი თმებს. მეოთხე! ეს ვინ არის? ვაიმე, ეს ვიცი ვინც არის? ესეთი კაკაო ფრენდსის პერსონაჟი ამოგვივიდა. ისე კომენტარებში დაწერეთ, ვინ უყურებთ კაკაო ფრენდს. და საბოლოო! ვაიმე, ვინ არის ეს? კიდე ამოვიდა დამატებით საჩუქარი. ვაიმე! ჩხილებზე დასაკრობი ამოვიდა. ძალიან საყვარლობაა და ესეთი სათამაშო. ორი სათამაშო ამოვიდა ფაქტიურად. კომენტარებში დაწერეთ ყველაზე მეტად რომელი სათამაშო მოგეწონათ.